ერთი წლის განმავლობაში იქნებოდა ეს ილუსტრაციები და აღნიშნეთ, რომ საკმაოდ რთული იყო ამის შესრულება და რატომ იყო რთული? აქ იყო საუბარი უფრო ფიქრზე, როგორ გადმომეტანა ეს ყველაფერი პროცესზე და ნახატად მექცია. მე მგონი მკითხველი, როდესაც გაეცნობა ამ წიგნს, თვითონვე მიხვდება, რომ იმდენად ყველა თემა ერთდროულად საინტერესოა. შესაბამისად ყველა წერილი ჩემთვის იყო პირველ პლანზე დაყენებული და ნახატიც შესაბამისად ვფიქრობდი, რომ ყველა ყოფილიყო აქ წამყვანი და არა მეორე ხარისხოვანი. ოდია იყო უმკაცრესი შემფასებელი ყველაფრის. მე არ მგონია, რომ ოდიას ეთქვა, რომ ეს ყველაფერი კარგია, მაგრამ დამერწმუნე, თუ ცუც არ იყოდა, ეს ნიშნავდა, რომ მას მოეწყო. აი ესეთი მკაცრი იყო ყოველთვის, შვილებთანაც, საზოგადოებასთანაც, ქვეყანასთანაც, მოითხოვდა მაქსიმუმს, რომ ალბათ მისი მიიღო მინიმუმიც და ამითიც მაყოფილი ყოფილიყო. ჩემი აზრი ასე. ამ შემთხვევაში ძალიან აბსტრაქტული ის არის ეს დაჩი. უბრალოდ შეიძლება და ნებისმიერი სახელი მოხვედრილიყო. მაგრამ ნუ რა ხა დაჩი არის, ბატონო იყოს. მაინდამაინც ჩვენ ვიყავს ხოლმე, მაინდამაინც თოთა კონკრეტულ გნივზე არის ხოლმე საუბარი და მეც არ გავექცევი ამ პასუხის გებლოს და დავრჩები. თითქოს და გმირად. თუმცა გმირები და ასეთი კლასიკური ნაწარმოებთან ჩვენ საქმე არ აქვს. ჩვენ ახლა უფრო სხვანაირი ნაწარმოებთან უფრო ეს არის, რა ბატონო, რაღაც დიდაქტიკა, რაღაც ეპისტოლეს რანგის ნაწარმოებთან, როცა უფროსი თაობა დარიგებას აძლევს უმცროს თაობას. რა ვიცი, მე მგონი ამის თანაციგნები საერთოდ ძალიან მნიშვნელოვანი არის. ძალიან განებივრებული არ არის მკითხველი ასეთი ციგნებით.